მართლმა დიდებლური სამყარო დღეს ნათლის ღებას აღნიშნავს. დღესასწაულის შემოსვლას ადგილობრივები მდინარეში შესულები შეხვდნენ. ბორჯომში ტრადიციულ ადგილზე შესრულდა წყალში განბანვის რიტუალი. Მადლობა უფალს დღევანდელი დღისთვის. Აი, ყველა შეგეწიოთ მისი მადლი და გფარავთ. Ძალიან მისცეს ყველას. Უფალ, მარო ეს შეძლოს. Მადლობა უფალ. Ძალიან კარგი იყო. მე მესამე. Ძალიან მაგარია. ჩაყვითავ თუ არა იქ იგზნობა ყველაფერი. Აი, ძალიან ბედნიერება. ყველამ უნდა განიცადოს ეს. მე რამდენად შეხვედი? მე პირველად ავაწეს. ბილა, უკვე ჩქენიერია და კარგია. მადლობა უფალს. ქრისტიანი დღესასწაულია და ყველა ქრისტიანს მოულოცა. რომელთა შვიდობა იყოს ყველას. მრავალ დაგასრო და ყველას გუსურებ რომ შევიდეს წყალში. ეს ძალიან დიდი მადლია და ცოდობისაგან განიწმინდებიან რა. Арцис. Мადლობა უფალს რომ შევძელი. დღეს ჩავედი და ყველას მინდა წყლის ძალავუსურო. გილოცავთ დღევანდელ დღეს. უფროსებთან ერთად მდინარეში შევიდნენ პატარებიც. წყლიდან ამოსული ზოგიერთი მათგანი სიცივის გამო ლაპარაკსაც ვერ ახერხებდა. ძალიან კარგი. ბაბა. ძალიან ცივია წყალი, მართალია, მაგრამ ძალიან მინდოდა ჩასვლა. და ძალიან მაგარი შეიძლება, შიგრო შედიხარ წყალში. და როგორ მოვლოცავდი ხალხს ამ დღეს? გილოცავთ ყველას ამ დღეს, ყველას გირჩევთ რომ ჩახვიდეთ წყალში. სული იწმინდები სულთასა ხორცსაც. და როგორ მოვლოცავდი ხალხს ამ დღეს? რა ვიცი. ჩვენ ყოველას რომ ჩავიდეს წყალში და გაიწვინოს სულითა და ხორცით. პირველად შეხვედი? არა, მეორედ. წყალში განბანვის ტრადიცია ბორჯომში უკვე 12 წელზე მეტია გრძელდება. მას საფუძველი ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტმა მეუფე სერაფიმემ ჩაუყარა. დღევანდელ დღეს გილოცავ, დღეს არის ღვთის განცხადება. 2000 წლის წინ წმინდა მდინარე იორდანეში უფალი მოინათლა. იონათლის სემელის ხელით გამოცხადა სამება, მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სული წმინდა ტრედის სახით. ამას დღესასწაულობ და სიმბოლურად ვიმეორებთ განბანვას, რომელიც ტრადიციულია მთელ მართლმადებლურ და არა მარტო მართლმადებლურ ეკლესიებში. მადლობა ჩვენ თქვათ გამგებას გამოყო ტრანსპორტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიის ინიციატივით მრევლის სურვილის შემთხვევაში შესაძლოა მომავალში წყალში განბანვის ტრადიცია 19 იანვარს დღის განმავლობაშიც დაემატოს.